ყურადღება, ყურადღება, ძვირფასო ტელემაყურებლებო. სეზონის ბოლო შოუში ჩვენ გვეწვია შოუ უმენი, შოუ ქალი ასე თქვათ, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი შოუ ქალი საქართველოში, ია ფარულავა. ია ფარულავა მოვიდა, მოგესალმებია. მოგესალმები შალბა, როგორ ხარ? კარგად, თავად როგორ გძნობ? კარგად, სხვადასხვა ძალიან მომწონს შენი გადაცემა და ამ ბოლო დროს მაყურებელი ალბათ ვეღარსად ვეღარ მხედავს, ვერც ერთ გადაცემაში არ მივდივარ, არ დავდივარ. მაგრამ შენთან მომინდა მოსვლა რატომღაც. ძალიან კარგი ქვედა ბოლო გაცვია. შენი ხათრით, ესე იგი, გინა თუ არაო, კაბით მოდი, იმიტომ რომ არა ეს დაანა, ეს ელვა შესაკრავი ძალიან ის. ელვა, მაგრამ იხსნება და შეიძლება უცებ გადასკდეს. ხო. მაგრამ არა უშავს. ოპერატორებო, ესე იგი, თუ შეიძლება. ოპერატორებო. ლამაზად გადამიღეთ. ია, დავიწყოთ საუბარი იმით, რომ ყველა საინტერესებს, მთელ სოფლიოს აინტერესებს. სოფლიოს. სოფლიოს, ხო? არლო. რამე. დუნიას. მოდი, გავახაროთ ერთმანეთს. კი ბატონო. გავახაროთ გულები სოფლიოს აინტერესებს. შერიგდით, ხო? შენ და შენი მეუღლე მორჩა დამთავრდა. ხო, სხვათა შორის ერთდღიანი კონფლიქტი იყო შალვა ეს ხო? Facebook-ში იყო ერთთვიანი. აა, ნუ Facebook-ში, იმიტომ რომ მე განხილვის საგანი იყო და რაღაცა და რაღაცა და ეხა არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი, ეს კაცი მომენტ მართალიც კი იყო. კატაზე იყო ლაპარაკი, ხო? ხო, გაიქვა შენ კატას? ზუზი. ზუზი, ხალი კატა იყო თუ კაცი კატა? კაცი კატა იყო, მაგრამ დაკოდილი იყო და. მაგრამ არ შველის მაგრამ. არა. შენ ისეთი მძლავრი ძლავრი იმპულსების გამოცემა შეგიძლია რომ დაკოდილი კადაც კი ახლა მე არ მინდა ამ თემაზე ლაპარაკი ერთო ბტკივნეული მაგრამ სადღაც სტარიელი მართალი იყო ახლა რატო გეტყვი ხო ეს კატა მე მაჩუკა ჩემმა წინა ბოიფრენდმა აჰა და ერთხა იმის შემდგომი ბოიფრენდის სახელი გაი მე დავიბენ დავიბენ როგორ დავიბენი? ანუ შენ გაჩუკა წინა ბოიფრენდმა. წინა ბოიფრენდმა მიყიდა. ერთ-ერთმა წინა ბოიფრენდმა. არა, ერთმა წინა. კატა რამდენი ხანი ცოცხლობს? 4. კატა იყო 4 წლის კატა. ხოდა, ერქვა მეორე ბოიფრენდის ზედმეტი სახელი. ხა არ მინდა რა ლაპარაკი. მინდა არქვი. და იმასაც ისევ ეძახდი რაღაცა და ეს ყველაფერი ისე გაქცმა. ფანტაზიის სასტიკი დონია რო ერთმა ბოიფრენდმა გაჩუკოს კატა და დაარქვა სხვა ბოიფრენდის სახელი. ნუ ის რა ვქნა ესე მოხდა კაცო რა. ნუ მიქეკავ წარსულს ხო და გიყვები ეხა შენ. რაც ექსკლუზივი, იმიტომ რომ ვიცი, რამდენი გადაცემები მეხოცებდე, მოდი და ილაპარაკე და გიხთხარი რამე და ასე არ დავდივარ. ხო და მოკლედ ეს ჩვენი ტარიელი ეხა კი გერმანელია და რაღაც მაგრამ თეული კაცია და რაღაცები ვერ აიტანა რა ამ კატას ეს იმ სახელს რომ ეძახდი ზუზი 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 და ანუ გაქრა რა ზუზი მოკლედ რა. ზუზი აღარ არის. წავიდა და აღარ დაბრუნებულა. Ну, რა ვქნათ, ხო? მოკლედ, სადაც არჩევანი დადგა კატასა და კაცორის. აი, რა ხდება იცი, აი მე ფიქრობდი ამას, რა ვქნა, ხა ეს კატა როგორ მიყვარს ბავშვებით გამოუზარდე კნოტობიდან იმის და ხო იცი, ხა ამაგი სხვა არის, ხა ტარესას რო კნოტობიდან გამოეზარდა შალვა, ხო, ხა მე შვილი არ მყავს, მაშინ აუცილებლად შეიყარებდა, მაგრამ მე რა სადმე თქვა სიცხვილით, რო ხა კატას კატა ვარ შექმარსო, მართლა სიცხვილი ქონდა და იცი, როდის მივხვდი რო ქმარიჯობია კატას, რომ აი ერთხელ ავად ვიყავი, ვიწექი ესე ავად და ტარელ მითხე გეხოცები ჩაი გამიკეთე ლიმნი და გამიკეთა და მომიტანა კატა ამას ხო ვერ იზავდა ხდები და ეგეთი კატა? ეგეთი კატა მარტო აზაზელო იყო. აა ეს ჰოლანდის კატა ძალიან მაგარი კატაა. იცი რა მინდოდა შენთვის მეთქვა ეხა ხალხო ამ რამოდენიმე წლის წინ ჩვენი მეგობარი შალვა იცი ხომ იცით სადაც იყო იქ იშდა. ხო და გაუგზავნე დავწერე წიგნის თამაში-თამაშის გარეშე და შალვას აზრი ჩვენთვის დაამნიშვნელო, იმიტომ რომ მიმაჩნია ერთ-ერთი უჭკვიანესი და მაგარი მწოდნე კაცია ყოველ ბევრ სფეროში. გაუგზავნე ჩემი წიგნი, რომ მეთქე აი საწყალი ციხეშია, ცოტას გაერთობა, რაღაცა, რაღაცა და შალვამ გამომიგზავნა ხალხო ნახეთ რამდხელ რამხელა წერილი. მაგრამ იცი როგორ მინდა წავიკითხო, ბავშვობაში რომ თამაშობდით, ხო იცი? არა. აი ყოველი მძიმის მერე რო იყვი წინიდან და მერე წერტილის მერე უკრიდან. აა
ხო. მოდი ერთი რაღაც. მე არ დამიწერია ეგრე. არც არ დამიწერია. არა, შენ არ დაგიწერე, მაგრამ ვიღადაო ცოტა, იმიტომ რომ შენ აქ მე მაქებ, მე ვნები რომ შენ რასაჭირო იყო შენთვის ეს არაცნობიერში ხელის ფათური, ნუ ამ წიგში ეგეთი მომენტებია, რომ შენ ხარ ქალი ვენერა, შენ უნდა გაგეკეთებინა გადაცემა ვენერას კლანჭებში, შენ უფრო მაგარი იქნები ამ არავის არ ჭირდება შენ. შენ ამ ყველაფერს მიწერ და შენ ინტელექტუალიზმი არავის. ძალიან ცუდი რამეა ციხედ ვირფასო მეგობრო. არავის არ ჭირდება და არ მოხვდეთ ციხე. მაგრამ ჯიგარი რატო ხარ, იცი, როგორც ყველა დანარჩენი, ამიტომ ია გათხოვდი და შვილები გააჩინე, მაგას არ წერდი. მოკლედ, ერთი ესეთი მონაკვეთი არის, კიდე ნუ რაღაცა, ნუ ცოტა არ მაკრიტიკებს, მაგრამ ნუ მეუბნება რომ შენი საქმე არ არის და ეხლა შენზეც ვისაუბროთ წინიდან. ჩემი აზრით, წინიდან შენი მეცადინეობა უკნიდან, სიმერის მოახლოებითაა გამპირობებული უკნიდან. რა უნდა, არაორდინალური მიმებრძანდები წინიდან. ბუნებრივია შენში ჩაბუდებული ამერიკული პრაგმატიზმი თხოვს ხილულ წარმატებას უკნიდან. სამედიცინო ქალის ამპლუას არაა შენთვის საკმარისი წინიდან. ეს ბუნებრივიცაა წინიდან, თემა გაცვეთილია უკნიდან. და მოკლედ, ვინ ვიზა შენ ამბობთ, იცი რამდენი ნაოჭი გაქვს სახეზე უკნიდან. და რაღაც ეგეთები. მაგრამ შენ აქ მეუნები ერთ ძალიან კაი რამეს რომ წინიდანაც და უკნიდანაც მაგარი ქალი. აა წინიდან უკნიდან. შენ აქ მეუნები ძალიან მაგარ რაღაცას რომ აი ვინმე რეჟისორი იპოვნიო და თეატრში ითამაშე რამე როლი შექმენიო და შალვა აი გადის 8 თუ რამოდენიმე წელი, 6 წელი და აი ახლა გადავწყვიტე რომ თეატრში ვითამაშე. ოღონდ ჯერ არ დავასახელებ რა პიესას. როგორი ქალი ხარ იქ? ო ნებიანი ქალი არა, წინიდან უკნიდან არ არის. ესეთი ქალი არის, რაღაც მრავალშრიანი ქალია. აა თოქმარზია. მე ფატალი ანუ. აი დაახლოებით ეგეთია, მაგრამ ის რაღაცა ცოტა საკოცნეო სცენები არის და არც სტარიელი რას იზავს. ნუ ამას შევეკითხებით, როცა საშუალება მოგვეცემა და მე მგონი არა, არ გინდა შეკითხო შენ. კარგი, კარგი. რახან მაღალ ხელოვნებაზე ჩამოვარდა საუბარი, მაღალ მატერიაზე. მე მინდა კითხო ესეთი, რომელმა წიგნმა იმოქმედა შენზე ბავშვობაში? მე ამაზე პასუხი ვიცი, მიწერია კიდეც. იმიტომ ეს არის ჩემი აზრით ვეფხისტყაოსანი. ნაკრა შენ თავი. იმიტომ რომ ჯერ არაბს გაყვაცოლა და მერე ტარიელს. ვეფხისტყაოსანი შთაგონდი და აი ეს. აუ ძალიან მაგარი იყო სხვადასწორის. აი ტარილი რომ გამოვიდა სცენაზე, ხო იცი? რომელი ის? იმ გა ნიჭერს. აა ნიჭერს და ის მაგარი იყო, კი. ის ძალიან მაგარი მომენტი იყო და სხვადასწორის მაგ მომენტზე მინდა გითხრა. არა, თავიდან კი ვღადაოდეთ, როგორცა გავიცანი რომ მეთქი გამოდი სცენაზე და ხელი მთხოვეთ და ეხა ახალოვანი კაცია რატომაც არა, მაგრამ მე რო ამიხსნა თუ როგორ უნდა ამის გაკეთება, მე ნუ საშინლად გავგიჟდი, იმიტომ რომ აპირებდა გამოსვლას შიშველი და ვეფხის ტყავ შემოხვეული ტანზე. აა რა საინტერესო ადამიანია. გოდგე რაღაცა ვეფხის მეხო ტარი. მე დავდათო ბუსკოსები როგორ დადიან გაკეთება. აი მუსიკოსები როგორ დადიან. ასე უნდა ჩავაცვა, ცოტა რაღაცა დათვის ტყავი არ ჩავა. მაგრამ ყველაზე მაგარი რა იყო, იცი, ეხლა ხანს ვისვენებდით მე და ტარიელი, რაჭაში ვიყავით შოუში, პანსიონატ მამისონში, არ მომიჭრა ეხლა. და იქ მფლობელი არის, ერთი ძალიან კაი კაცი, გელა და მივესალმები გელა გუტაშოს და ისეთი ძალიან მაგარი იუმორი აქვს რა რაჭველებს, აი გავგიჟდი რა პირდაპირ და რო დაინახა ტარიელი ხელი ჩავდა, როგორ იყო, როგორ გამოხედი სცენაზე და პირდაპირ სახალხო თუ ხარ ფუჭური მინდაო. ამაზე თუ და გეხოცები? არა, არა, ჩვენ არც წინიდან და არც უკნიდან ტუებს არ ვადებთ. ხო, კაი, დატოვე, მაშინ ანონში წავიდა და ეგ არის რა. აა, დაჟე ანონში. იასნია წავიდა. კაი, შენ მიშას კლასელი ხარ, ხო? კი, მე მაგიტო ვერ მომალავ ჩემ ასაკს. მე მინდა ისა. ესეთ რამ შემოგთავაზო, რომ ბანკეტი გააკეთე, კლასის ბანკეტი, დამამთავრებინე, დამამთავრებინე. ხო, 30 წლის თავი გააკეთე და ზღაპრულ სუფრას გაგიშლით, ოღონ შენი ჩამოიყვანე და მე ვიცი კაცი, რომელიც ამას დააფინანსებს და ჩამოვიდე და ბანკეტი გავაკეთოთ აქ, ა? წილში თუ ვარ? წილში ხარ, რა თქმა უნდა, ბანკეტის კი არა, ყველაფერს. ხო? ხო. ისე პრინციპში რატომაც არ უნდა ჩამოიყვა, რა გამიკეთა მაგაში მე? კი, რა გამიკეთავ? რა, მე არ ვიცი. ყველა მიხერა ჩემს გარდა. ეხა მე მიშას მიმართა სადარი. ხო. მიშა საყვარელო, ჩამოდი საქართველოში, ჩამოდი! კაი. არაფერი არ გაგიკეთა? არაფერი არ გაგიკეთა? შენი მეგობარიც იყო რა. შენი უფრო. ჩემი ნაკლი, ხო, მარა შენიც იყო. შენი უფრო. შენ უფრო ხეირობდი ვიდრე მე. წინიდან. წინიდანაც და უკრინდან. ძვირფასტელი მაყურებლებო, ისე ძვირფასის სტუმრისთვის როგორიც არის ია ფარულავა, ჩვენ გვაქვს სპეციალური რუბრიკა და ჯღანვები. ვაი. მაშასე ძვირფასო ტელემაყურებლებო, ია ფარულავა რუბრიკაში დაჯღანვები. გაუშვათ პირველი დაჯღანვა. გამარჯობა, აბა თუ გააკეთებ ესე.
ესე კამერაში დაფიქსირე. ვერ ვაკეთებ. შემდეგი? შემდეგი? გამარჯობა. აბა ნახოთ ესე თუ დაიჭღანები. ვაიმე დადარაგო. ამ განი დაიჭღანა ეს. აბა მოდი. გაგიშებულა სულ დღის შოუში. ხო და აი აი ესე მოიხსნა სათვალე. თუ არა გავიკეთო ჯერ, მაიცა მაინტერესებს. აი, მე გავაკეთე. გინდა შენ გააკეთო? გავაკეთებ ხო, როგორ გააკეთე? დიდება, დიდება. არა, უფრო მეტი ინტენსიობა უნდა მის. ეხა ავდგე ფეხზე თუ რა? ხო, ფეხზეც უნდა ადგე თუ საჭიროა, ია, აბა. მიდი, მეტი ინტენსიობა. ხო, იუბკა ყველა ჩავიცი. კატა დაბრუნდა, წარმოიდგინე და ტარიელი ისე. აღარ მინდა ის კატა, კაცო. ხო და ხო და გააგდებ. აგდებ, აგდებ. საძინებელში შვებოდა ყველა. ხო და აგდებ, მიდი. აბა მე. შენ ჩემზე ბევრად იჭერი ხარ შალვა უნდა. აბა მოდი ფორცხიდებ ნახოთ აბა. შენ ესე არ გაგიკეთები, შენ მარტო პოზა გააკეთე. ხო, მარა პოზა, აკ პოზაა დაფიქსირე. პოზა, კი ბატონო, კაი პოზა იყო. კიდე შემდეგი? რასაც ახლა შემოგთავაზებ თეატრალურ წრეში მეტყველების სავარჯიშოა და ლომის პოზა ეწოდება. მოემზადეთ. ორიგინალ ერთად გავა. ერთად, მოდი. მოდი დიკი. ეს ერთად. იცი როგორ აქ შუაში რომ დუტას ადგილის დარჩეს ისე გავაკეთოთ ხო? მოიცა ერთი ჩემი ზამბარ არ გაიხსნას თუ ზმეიკა. აბა ერთი. მართლა რამე ფარცაგი არ შეგემთხვეს. არა ვიშო ფარცაგი. ზმეიკას ვინ ჩივის? ერთი, ორი და სამი. და მესამე მეოთხე მნიშვნელოვანი, რომელსაც ჩვენ გავაკეთეთ ლაივში. ოკეი. კი ბა. ზიო ბლიაძე. ვაიმე. გამარჯობა ზიო. პროფესიონალ დამჟღანავი გენაც. ეს ჩვენ დავიქირავეთ, რომ დაიჟღანოს, ესე იგი, თუ შეიძლება ზიო გვაჩვენე ის ცნობილი დაჟღანვის მიმიკა. კარგი, ცოტა მომზადება მჭირდება. ერთი ცოტა. რასაც აი მე ზრდელია. მოდი. მეები უნდა გავიჩეჩო? ხო, რა თქმა უნდა. გამოიწიე. ზად ხარ? ეხა, ვაცადა, ხელები როგორ იყო? ხელები. ხელები აჩო. აა და ყურები გადმოწე ყურები. თეთრი განთავისუფლებული დაატრიალო. ზად ხარ? ხო, ეხი. ერთი, ორი, სამი. მადლობ ძიო, დიდი მადლობა შენ. წარმატებებს გისურვებ. მადლობ ძიო, რა მაგარი სამსახური გან. ძიო, შენ რომელ შოუში იჟღანები ახლა, რომელი გასაში მიდის ახლა იქ? დაჟღანო შოუში. აუ, ძა მაგარი, შენთან ერთობი. სად ერთობი, აქ ხო? შენთან ხო, ძალიან. მეგ რა არის, კაცო, წინ ბევრი რამე გველი. ნაკლებად გრძნობ რომ მე ვმუშაობ, გაიგე, უფრო შენ ვმუშაობ, ხო, ეკაია. თუ ყველაზე გადაცემებში სულ შოუ უნდა და რაღაც. ძვიფასო ტელემაყურებლებო, ჩვენი გადაცემის სტუმარია იაფარულას მეუღლე და ძალიან კარგი შემსრულებელი ბატონი ტარიელ სუარესი. სუარესი გიწევს? სუარი. იმაზე ვფიქრობდი ფეხბურთელზე და სუარი ესე. მოდიში. აი სუარი ერთია, მაგრამ როგორ არის ეხლა? რამდენს ლაკლაკებ ქალო? ჰა. შენი გრძელი ენის გამო ქალაქში უკვე ინდიელების კარავს მეძახიანდო. ო მართალია, ეხა ონში ვიყავით და ონი. მაგრამ და ისე ონშიც ვიყავით, იქაც ვიყავით. რადგანაც შენი
საუბარი. ჩემი გიტარის ჟღანუზე მეტად ფასობს. ილაპარაკე. ილაკლაკე და იყავი. ილაპარაკე. მათთვის. კაი გინდათ. მე კი დავუკრავ შენთვის. ანუ მე გა. არიო სვარი, რას დაუკრავს, არიო? შენც ლამაზი, მეც ლამაზი, ხანუმ ჯან. ანუ ეს არის მინიატურა გია ყანჩელის მინიატურებზე მუშაობდა ახლა. ბატონ გიასთან ერთად მუშაობდა. ბაშასე ტარიელ სუარი მინიატურით ჩვენ შოუში. ასე ტელემაყურებლებო, ასეთი იყო ია ბარულავა და მისი ძალიან მაგარი სხვა ჩორის არის. შენზე პოპულარული გახდეს. აუცილებლად უნდა გახდეს. როგორ რა? უნდა გახდეს. გაუმარჯოს კლასიკურ გიტარას. და ინდიელების კარავს. გიტარა კი, მაგრამ მე არა. ინდიელების კარავს უფრო გაუმარჯოს კლასიკურ. არა, კლასიკურ გიტარას გაუმარჯოს და ჩვენ ძალიან მაგარი გეგმები გვაქვს. ახლა საქართველოს მასშტაბით უნდა გავაკეთოთ კონცერტები და გავაკეთოთ პოპულარიზაცია კლასიკურ მუსიკას. აი, კლასიკურ გიტარას შესანიშნავად დაუკრავს და შეგასიზავ ამ დროს. მე წავიყვან საღამოს. შოუ. ხალხი დია. ასეთი იყო ია ბარულავა და ტარიელი, მისი მეუღლე. დიდი მადლობა, რომ მოხვედით. კარგად ჩადებოდეთ.